Ბორჯომისა და ბაკურიანის მიტროპოლიტის მეუფე სერაფიმეს ლოცვა-კურთხევით გუშინ ბორჯომელმა მრევლმა მჯდომარე ანასტასიას სასწაულმოქმედი საფლავი მოილოცა. ბორჯომიდან 250-ზე მეტი მორწმუნე თბილისში საკვირაო წირვის დასრულების შემდეგ მიკროავტობუსებით გაემგზავრა. მჯდომარე ანასტასია იგივე ანა საზანოვა 1960 წელს აღესრულა. სიყვარულის ტრაგიკული ისტორიის გამო ანასტასიამ უფლის წინაშე აღთქმა დადო. მას 64 წელი ლოცვაში გაატარა. ზამთარში, ზაფხულში არაძლევდა უფლებას, რომ ზემოდან ან გადახურვა გაეკეთებინათ ამ თბილი სამოსი, ჩვეულებრივ სამოსელში იყო, წინდებში თურმე არ იცმევდა თბილ ფეხსაცმელებს და მისაბლავზე მოაქვთო ვაშლი, ვაშლებით კბილულობა, კამფეტები და მერე მიაქვთ და ის თურმე კურნავს და უსულებს ლოცვას, ნებისმიერი ლოცვა სრულდება. ოჯახის შექმნაზე, ვალის გასტუმრებაზე, სახლის მშენებლობაზე, განსაკუთრებით განკურნებაზე. ღმერთმა ყველა შეუსრულოს დღევანდელ დღეს, აი ბორჯომის 250-ზე მეტი ადამიანია ბორჯომის მრევლი ჩამოსული და 300-მდე და ღმერთმა ყველა შეუსრულოს, ამას ვიტყვით, ჩვენ შეგვისრულოს ლოცვა, თხოვნა უფლის მიმართ წმინდა ანასტასიას ლოცვით. ჯდომარე ანასტასია თბილისში კუკიის სასაფლაოზეა დაკრძალული. მის საფლავს ქურთი ცოლ-ქმარი უვლის. მათი განცხადებით ხალხი აქ ყოველდღიურად მოდის და ანასტასიას სურვილების შესრულებას თხოვს. ჩვენ გვაქვს ამის უფლება, რომ მოუაროთ ამ სასაფლაოს 40 წელიწადზე თითქმის უვლით ამ სასაფლაოს ჩვენა. ხალხი კი ყოველ დღე მოდის, ბევრი მოდის, მაგრამ დღეს ძალიან ბევრია ხალხი, ეს თითქოს შემოსევა არის ესა და ღმერთმა ამრავლოს. ჯდომარე ანასტასიას საფლავზე ბორჯომისა და ბაკურიანის მიტროპოლიტმა მეუფე სერაფიმემ სამღვდელოებასთან ერთად პარაკლისი აღავლინა. დიდი რწმენითა ვართ წამოსულები ესე და ალბათ დიდი მადლიც გაგყვება იმისი და ფიქრობ, რომ იმხელა საქართველოს, როდესაც აი ამხელა მადლიანი ხალხი ყავს, ამდენი მლოცველი ყავს საქართველო და საქართველო აუცილებლად გადარჩება. თვითონაც რაღაც როგორც ყველა ადამიანს ჰქონდა გარკვეული პრობლემები, მოვედი машинве იყო სულ ნაკადი ხალხის მოდიოდნენ ერთ-ერთი ქალბატონი დამამახსოვრდა ახალგაზრდა რომელმაც თქვა რომ უკვე მეორეთ იყო მოსული ახლა უკვე დედა ყავდა ცუდად და ამ პრობლემის მოსაგვარებლად და მას იმედი ჰქონდა რომ დედა ანასტასია შეეწეოდა რაც ჯდომარე ანასტასიას აქ გაკეთებული სიკეთე სასწაულები ჩვენც იგივეს ველით ვითხოვთ ხელმოწერასაც ვაგროვებთ ჩვეულებრივად დიდი იმედით რომ ნამდვილად უნდა შეირაცხოს დედა ანასტასია თავის ნამოქმედარით, თავის შრომით, თავის ლოცვით რომ სრულიად საქართველოს, სრულიად ყველა ადამიანი გამოჯამრთელდეს და დადგეს ეკლესიის და რწმენის გზაზე. თბილისიდან მრევლი ბორჯომში გვიან საღამოს დაბრუნდა.